tad zisaka, tad zmindisa, sudisaka. Amin. Zmanu da danu, daicom opsam zadebeli kvireebi, didi marhoistvis. Ez sami kvira, ari mosam zadebeli etapi da mere itzheba didi martha. Dres ari kseneba udidesi udeltavis, Konstantinopolis Patriarchis, Kutaebrivi, Ioane Okropirisa. Ai se daimtva da ese saotsra diçeba didi marxis osamzadebeli etapits manuda dan. Es rodesats me cina kviras gadavavle tvali dgemandeli dgis tipikons da vnakhe rom Ioane Okropiris xseneba ipo zalyan gamikhanda chven sul ramodenime kviris erti tu ori kviris ukan Ioane Okropiris შესახებ ქონდა ზუსტად გადაგება იმ საოცარი ზეგავლენა რომელიც იყო Ioane Okropiris გადაგებების შემდეგ მრევლში ეს განსაკუთრებით აღნიშნეთ და აი რაღაცა გაგრძელება იქნება დღევანდელი გადაგება ამ ყველაფრის ზმანუ და დანო Ioane Okropiris ცხოვრება ჩვენამდე მოღწეულია მეათე საუკუნის ხელნაწერით ესე იგი ძველი უდიდესი ძველი ქართულით, ესე იგი რა ისეთი საოცარი ცხოვრება ძმანუ და დანო და თან ძველი ენი. ეს ციგნი, მადლობა ღმერთს, რომ კომუნისტების დროს გამოცემული იქნა, ეს ციგნი არის თითქმის სამაგიდო ციგნი, ჩემი სამაგიდო ციგნი. და ძალიან გამიხარდა, რომ კვლავ ამ ციგნს უნდა მივბრუნებოდი და ამ ციგნიდან უნდა მომეწერა ის სულის სასარგებლო მარგალიტები და მომეტანა დღეს თქვენთვის და მოხდა ესეთი რამ, საოცარი რამ, რომ ორი უძინო ღამე, ასე ვთქვათ, კი დავიძინე, მაგრამ რაღაც გარკვეული დროის ნაწილი მეძინა, მაგრამ თითქმის თეთრად გავათენე ორი ღამე, ერთი წინა კვირის და რატო? ერთი სული მქონდა, როდის ავდგებოდი დილით ორ შაბათს და დამეწყო ამ წიგზე მუშაობა და მეორე დღეს ისევ კვირის გათენების ესე იგი ღამე, რომ ერთი სული მქონდა, რომ მომეტანა ეს ყველაფერი თქვენამდე ზმანო და დანო. აი დავიწყებ თავიდან, პირველი ღამის თემა. ესე იგი, რომ დავწექი და ვიფიქრე, დავწექი, დავიძინებ კარგად და გამოვიღვიძებ და დიდი ენერგიით, დილის ენერგიით შეუდგები ქადაგებაზე მუშაობას, ვეთქი, დავაფიქსირო, არ მეძინებ. ვიფიქრე, კაცო, გავიდე 1 საათი, 2 საათი, აუ, ვიფიქრე, აუდგები და დავიწყებ ბარეღა მუშაობას. ავდექი, როგორც კი მივედი მაგიდასთან, ავიღე საწერკალამი, ფურცელი, ხედავ რომ მეყვითება. ვიფიქრე, ჯობია დავიძინო. იქა მერედი, დავწექი, არ მეძინება. ავდექი, მეძინება. დავწექი, არ მეძინება და ვიფიქრე, რომ მოდი ფიქრები შემოხაზავ ხადაგებას მეთქი და გავიხსენე ის დრო 1992 თუ 13 წელი, როდესაც ჩვენ რამოდენიმე სასულიერო პირი პირველად გავემგზავრეთ ათონის თასზე და გავიარეთ ეს საოცარი ქალაქი, დღეს სტამბულად წოდებული, კონსტანტინოპოლი, მან და დანო ეს სოფლიო დედაქალაქი თავის დროზე, მართლმადიდებლობის ერთ-ერთი ცენტრი და ის ქალაქი, სადაც იოანე ოქროპირი ცხოვრობდა და მოღვაწეობდა. ამ ქალაქში ჩვენ მერე რამოდენიმეჯერ ვიმოგზაურეთ, ნახეთ აია სოფია, ეს სასწაული ტაძარი, საპატრიარქო ტაძარი, ნახეთ ძველი ტაძრები და იქ არის ხიდი გადებული ბოსფორის სრუტეზე, ესე იგი აზიიდან გადადიხარ ევროპაში, დიდი ხიდია. და ერთ-ერთი ხიდი, იქ სამი ხიდი არ მახსოვს, ერთ-ერთ ხიდზე რომ გადადიხარ, იმ დროს მოჩანს ამ ხიდიდან ძველი კონსტანტინოპოლი, ნამდვილი კონსტანტინოპოლი. მაგრამ ამ ხიდზე არ ჩერდება მოძრაობა, ესე იგი სულ სტრაფად მოძრაობა. დიდი ხიდია და ძალიან ბევრი მანქანები მოძრაობენ და თვალს ვერ შეავლებ, აი ესე, თვალის დახამხანებაში თუ შეავლებ ზემოდან კონსტანტინოპოლს. და ერთხელ მოხდა ბედნიერება და ხიდზე საცობი მოხდა. და ზუსტად შუა ხიდზე დაკიდული, ესე იგი აღარც ევროპაში ვიყავი, აღარც ამერი იმაში, რა ქვია, აზიაში და ესე ზემოდან დაკიდული 1 საათი უყურებდი ძმანო და დანო, უყურებდი ამ საოცარ ქალაქს, ავათვალიერეთ, აი იმ ადგილიდან ისე მოჩანს კონსტანტინოპოლი, როგორც აი ჩვენი ამ თანამედროვე ხიდიდან მოჩანს ძველი თბილისი, თქვათ,
მაგალითისთვის. აი ესე იქ უფრო დიდი მასშტაბია, რა თქმა უნდა, უფრო საშიხარ და სულ სხვა, მაგრამ მაგალითისთვის და აი მე დავათვალიერე და ესე იგი წევარ და ვფიქრობ, ვიხსენებ ყველაფერს, რაც მე ხო ვიყავით კონსტანტინოპოლში, დავდიოდით ქუჩებში, მახსოვს ესეთი რამ ძმანო და დანო, რომ ერთხელ ამ სიარულში კონსტანტინოპოლში დავდიოდით იქით აქეთ, არ მივადგით ამ საოცარ კედლებს კონსტანტინოპოლისას. ესე იგი ნახე ეს კედელი. ეს რა იყო საერთოდ ამ დედაქალაქის, ამ საოცარი ქალაქის კედლები იყო საოცარი. წინ იყო ჯერ ერთი დიდი გალავანი, შემდეგ იყო შიდა მეორე გალავანი და მერე იყო კიდე მესამე ცენტრალური გალავანი. ესე იგი მტერს პირველი რვა იყო, მეორეს ვერ აიღებდა, მეორე რვა იყო, მესამეს ნამდვილად ვერ აიღებდა. ესე იგი ეს იყო საოცარი ქალაქი და იმდენად დაცული და ისეთი საოცარი ქალაქი იყო ძმანო და დანო, რომ ასეთი ფიქრი ჰქონდათ, აი დაცემის დროსაც ვერ წარმოედგინათ, ხო მე-15 საუკუნეში დაეცა კონსტანტინოპოლი, ვერ წარმოედგინათ, რომ ეს ქალაქი დაეცემოდა ძმანო და დანო. კი, ერთხელ ესეთი რამეც კითხვა ერთ-ერთმა მთავრობის წარმომადგენელმა, როცა ერთმა ბერმა ამხილა, წინასწარმეტყველმა ბერმა დაცემის წინ ამხილა, რომ მემრუშეობის გამო დაეცემაო კონსტანტინოპოლი, გაეცინა და თქვა, რა სამყარო ზედა მთვარე გამოცვიდება. პირველათო, ესე იგი, დაინგრევა ეს სამყარო, ვიდრე კონსტანტინოპოლი დაეცემო, იმდენად დაცული იყო კონსტანტინოპოლი. აი ამ კედლების წინ ავდექი ძმანო და დანო, მივედი მარტო, მივადე თავი, დავხუჭე თვალი და დიდხანს ესე ჩახუტებული ვიყავი, თითქოს მესმოდა ის ძველი ისტორია ძმანო და დანო. და აი ფიქრობდი და აი ამ ფიქრებმა იქ მოხაზე საწოლში ამ ღამის ფიქრებით რა უნდა მექადაგა და შემდგომ აი ეს ერთი კვირა ვიმუშავე და ამოუწერე. რა თქმა უნდა, ერთ ქადაგებაში ჩვენ ვერ ამოვწურავთ, ვერც ამაში, ვერც მრავალ ქადაგებაში ისეთი დიდია მისი ცხოვრება იოანე პროფილის, მაგრამ ეხლა მე მინდა გავამართლო ყურადღება ჩვენ ის ხო კარგად მოისმინეთ, როგორ ემზადებოდა პატრიარქი ქადაგებისთვის, როგორ ღამეებს ათენებდა, როგორ ქადაგებდა და შემდეგ როგორი რეაქცია ჰქონდა მრევლს. ეხლა მე მინდა ყურადღება გავამახვილო ძმანო და დანო, თქვენი ყურადღება გავამახვილო შემდეგზე. ესე იგი, მე მინდა ესე იგი ვთქვა, რომ მოგიყვეთ ის მონაკვეთი მისი ცხოვრებიდან, როდესაც პატრიარქი კონსტანტინოპოლისა გარდაიცვა, აი ძველიენით კითხვით. შემდგომად მცირეთა ჟამთა ნექტარიოს პატრიარქი კონსტანტინოპოლისა გარდაიცვა. და მასვე ჟამსა შინა იწყეს ძიება პატრიარქისთვის, ვინ ძი დასვა. ესე იგი გარდაიცვა რა კონსტანტინოპოლის პატრიარქი, დაიწყეს ფიქრი, ვინ დასვა პატრიარქი. და მრავალ გზის იქნა ამისთვის გაზრა ხვა, რამე თუ რომელთა ნებავს ერთი სხვაი, ესე იგი იყო ერთი ჯგუფი, რომ უნდოდათ პატრიარქა თქვა რომელიკაცა, და რომელთა მეორე სხვაი, რაღაც ჯგუფი იყო, მეორე კანდიდატი უნდოდათ პატრიარქა. მაგრამ ძმანო და დანო, ეს ხდება ესე იგი მეოთხე საუკუნეში და პარალელურად ამ დროს იოანე ოქროპირი არის სხვა ქალაქის, შორეული ქალაქის, ანტიოქიის უბრალო მღვდელი. უბრალო როგორ მღვდელი რა, უბრალო არის იოანე ოქროპირი. და სხვაი და ბოლოს გადაწყვიტეს. თქვენ წარმოიდგინეთ, ვინ გადაწყვიტა კონსტანტინოპოლის სამეფო კარმა, იმპერატორმა, ეპისკოპოსებმა. ეს იყო ასე ვთქვათ უხეშიენი სოფლიო ელიტა ძმანო და დანო. და წარმოიდგინე ეხლა პატრიარქად უნდა დანიშნო ვინმე და ვინ გადაწყვიტეს. და ბოლოს გადაწყვიტეს და წარავლინეს ანტიოქია, რათა მოიყვანონ იოანე ოქროპირი ხუცეს. ეხლა წარმოიდგინეთ, რა განთქმული იყო და რა სახელი ჰქონდა იოანე ოქროპირს, რომ ვინ გადაწყვიტა, ხო ეკუთვნოდა პატრიარქობა ეპისკოპოსობიდან ერთ-ერთს, ხო ვინ იყო ეს უბრალო მღვდელი, ასე ვთქვათ, ანტიოქე გადაწყვიტეს, რომ ის მოიყვანა. რა სახელ განთქმული იყო უკვე იოანე ოქროპირი. ნახეთ, მეფემ ამ ყოკრებაი ეპისკოპოსთან, თავართაი და მღვდელთაი და ყოვლისეებისა, ესე იგი მეფემ, იმპერატორმა კრება მოიწვია და ერთობით ამიწერეს წიგნი და ერთობით გადაწყვიტეს, რომ აი ეს კაცი, ეს განთქმული მღვდელი მოიყვანოთ ოქროპირიო
და ვიწერეს ციკლი ფლავიანე პატრიარქს ანტიოქიისასა. ანტიოქიის პატრიარქს ვიწერეს. რათამცა მოულინა ნეტარი იოანე თვინიერ სპოთის ანტიოქელთან. ესე იგი გამოგვიგზავნეო, მე ვამოკლებ წელს ახლა დიდი წერილი. იოანე ოქროპირი გამოგვიგზავნეო და აღარ ერთი რამ ამოვიწერე, ნახეთ რა საინტერესო რამ წერია ზვანო და დანო. რას ეუნება მეფე? ესე იგი ანტიოქიის პატრიარქს და ანტიოქიელებს. არაჯერ არს, ესე იგი არ არის სწორიო. ვითარცა თქვენ ხოლო იხარებდეთ სიბზნითა მისითა, ესე იგი ამ გამორჩეული მძლის გადაგები თქვენო იხარებდეთო და ჩვენ დაკლებულ ვიქნეთ მისა მოძღვრებასა. ესე იგი აი მეფის სიტყვა. ესე როგორ მე მეფე ვარ? კაცო და თქვენ იოანე ოქროპირი თქვენ ხავთო? აქ მეფე ვერ უსმენს მის გადაგებას, თქვენ უსმენთო? და ნუცა დაყოლდების ჟამ ერთი ბძანებაი ჩემი. ერთი წამიც კი არ შეაყოლოთ ჩემი ბძანებაო. იყავით მშვიდობი მეფე იმპერატორი ბიზანტიისა, ეპისკოპოსი კონსტანტინოპოლისა და წარჩინებული თავად. ეხლა ეს წერილი ჩაუტანეს, დიდი დელეგაცია ჩავიდა ანტიოქიაში და პატრიარქს მიცეს წერილი, პატრიარქმა წაიკითხა და ვითარცა მოიღო წერილი ანტიოქიის პატრიარქმა, წარიკითხა და მისცა იგი ნეტარსა იოანეს, მისცა ეს წერილი, აი რა ხდება. და ვითარ გულისხმაყო იგი საქმე, სულ ითქნა დიდად სიღრმით გულისა და თქვა პატრიარქსა. ესე იგი როცა იოანე ოქროპირმა ეს წაიკითხა, იტირა ზმანო და დანო. დიდი მწკრუხარებით წაიკითხა ეს წერილი, თქვენ წარმოგიდგენია, როგორი თავმდაბალი იყო ის, ესე იგი სოფლიო პატრიარქი, კონსტანტინოპოლის პატრიარქი უნდა გამხდარიყო და აი ეს წინდა არ უნდოდა ეს. ვინ ვარ მე? პატრიარქს ეუნება ანტიოქიის. ცოდვილი ესე რაითა კადრიერ ვიქმნე დაპყრობად ესე ვითარის საქმის. ვინ ვარ მე? და ნახეთ რა უთხრა ანტიოქიის პატრიარქმა, რომელი იგი უფალსა წინასწარ განუკუთვნავს, ვერ ეგების ვითარცა არა აღესრულაო. არ გამოვა მერთის საქმე ესო და მერთმა ჩაწერეს წინასწარ მეტყველებაშიო და ამის არ შესრულება არ გამოვა იოანე ოქროპირს. ხოლო მყოფთა ანტიოქიისათა, ვითარ გულისხმაყვეს მიზეზი იგი მოსვლისა მათისა, შეკრეს ყოველი ერთბამად ეკლესიისა დიდთა შფოთითა და იტყოდეს. ანტიოქიის ქალაქში გაიგეს რა რისთვის იყო მოსული კონსტანტინოპოლიდან დელეგაცია, შეიკრიბა მთელი ქალაქი ზმანო და დანო დიდითა შფოთითა. დიდითა შფოთი ნიშნავს, რომ აი ჩვენ ახლა მიტინგები ქართველებმა თუ ვიცით რამე მიტინგები ვიცით და გვინახია დიდი შფოთი მიტინგების დროს რა არის, აი დაახლოებით ესეთ მთელი ქალაქი შეიკრიბა და არის ერთი ამბავი. საბედნიეროდ ესეთი დრო იყო ზმანო და დანო, რომ აი რაზე იკრიბებოდა ხალხი და რა როგორი სულიერი დონე იყო. არა მივცემთ და არცა განუტეოთ ნიჭი ესე ყვიროდა ხალხი, არ მიქცემთო იოანე ოქროპირისო, რომელი მომცა ჩვენ უფალმა, ჩვენ მოგცაო, ან ყოველი მოკვდებით და არ დაშდეს ჩვენგანი არცერთი, ანდა ესე იგი ისევ ვერ წაიყვანენ იოანე ოქროპირისო. და უნდა პატრიარქს ეპისკოპოსებს და მთავართა რაით არწმუნონ მათ. ესე იგი უნდათ თავრობ, ესე იგი ანტიოქიის ქალაქის თავრებს, ეპისკოპოსებს, პატრიარქს უნდათ რომ არწმუნონ ხალხი, იმიტომ რომ თუ ანტიოქი აღშფოთდებოდა და იმპერატორის ბრძანებას არ შეასრულებდნენ, მაშინ დაჟი და იმპერატორი ზმანო და დანო. დაჟი და სასტიკა და ეს შფოთი არ უნდოდა. და ვითარცა იხილე შფოთი, ხო, და უნდა პატრიარქსა ხო რო არწმუნოს მათ, ხოლო იგინი ხალხი ნახე არა შეიწყრარებდეს, არამედ ხმობდეს დიდად, ვიდრემდის ენებაცა ბოროტის ყოფა. ესე იგი იქამდე მივიდა საქმე, რომ მთელ ამბავს ვიდა დავანგრებთ ქალაქსო და ოქროპის არ მოქცევთო. და ვითარცა იხილე შფოთი დიდი შეეშინდა, ნუ უკვე სისხლის დათხევაი არ იქნას, გამიგე? და ყოველი კარი ჩარაზეს, ხოლო ანტიოქიელთა გადაწყვიტეს, დალეწვა კართა და გამოტაცება იოანე ოქროპირის, იოანეს. ესე გადაწყვიტეს, მოვიტაცოთ იოანე ოქროპირის, არ წაიყვანონ. მაშინ გამოვიდა პატრიარქი და ეფუცა მათ, რათა არა განუტეოს ქალაქისაგან, მისგან ამით ძნიათ დაარწმუნა ისინი და პატრიარქი იძულებული აფუცა. ესე იგი ალბათ თქვა, რომ აი მე სიტყვას გაძლევთო, რომ აი ასეო მე
არ გაუშვებდა მიწერეს მანოდათანო წერილი იმპერატორს მე აქედან ანტიოქიიდან რომ ასეთი ამბავიო და არაფრით არ გვატანენ იოანე უფროსს. მაშინ მანოდათანო იმპერატორმა უბრძანა უკვე მთავარს, ქალაქის მთავარს, ანტიოქიის მთავარს, რომ მიწერა მეორე წერილი და უბრძანა რომ თვინიერ შფოთისა მოეხერხებინა ისე რომ იოანე უფროპირი გამოეგზავნა. და მოხდა ესე, ეხლა ძალიან მოგლეკვები, რომ ეს მოხერხებული კაცი იყო ანტიოქიის მთავარი და რაღაცნაირად იოანე უფროპირისაც უნდოდა წასვლა რომ აღარ მომხდარიყო ეს შფოთი და ერთი ამბავი. ამიტომ მოხდა ესე რომ იოანე უფროპირი ერთ ტაძართან გაიყვანეს იოანე უფროპირი და მოიტაცეს, ესე იგი პირდაპირ წერია რომ იოანე უფროპირი, აი როგორ მოიტაცებენ ახლა ვინმე რომ მოიტაცო ესე შეკრავდა, წაიყვანებენ, აი ესე ჩუმად განუტევეს. და ამ ანტიოქიელებს გონია რომ იცავენ იოანე უფროპირს და მეორე დღეს რომ განცხადა დიდი ტირილი იყო ანტიოქიაში, დიდი ტირილი იოანე უფროპირის დაკარგვის გამო. ახლა მოყავთ კონსტანტინოპოლში უფროპირი, მოტაცებული და ელოდებიან და მეფეს აქვს დიდი ზეიმი, სუფრაუს. და მოეახლენ ქალაქსა და აუწეს მეფესა მოსვლა იმის. და იმპერატორმა მუნთქუსვე ბრძანა, ანუ წამოხდა ფეხზე სუფრიდან და იმწავსვე ბრძანა ყოველთა მთავართა და მეინახეთა წარჩინებულთა ქალაქისათა მდერთა მოწესეთა, ესე იგი მთელ ქალაქს უბრძანა. რაითა განვიდენ მიგებებაც მისა, აი საოცრებაც მანოდათა, ხო? ვდელი კი არა. ესე ვდელი კი არა, მეფე რომ მოსულიყო, ხო? ესე წესია, მეფე ზის თავის ტაძარში, თავის დარბაზში, ტახტზე მოდის მეორე ქვეყნის მეფე, ის მოვა შევა დარბაზში, მეფე წამოდგება და მიესალმა. მეფემ თქვა, გავიდეთო. ანუ ქალაქი დავტოვო და წინ გავიდეთ მისაგებებლად. ვდლის მანოდათა აი რამხელა კაცი იყო იოანე უფროპირი და გავიდა დიდითა პატივითა ეკლესია ყოველნი განვიდეს დიდითა წადიერებითა შემთხვევათ მისა ესე იგი იოანე უფროპირისა და აი ეს სურათი გავაცოცხლოთ კონსტანტინოპოლის თავარი კარიბჭიდან ამოდის მეფე დიდებული ეტლით მეფე დედოფალი თავის შვილებით შემდეგ მოყვება ვაზირების ეტლები ესე იგი თავისი ოჯახები, ცოლები, შვილები, გამოდის ეს საოცარი სანახაობა იქნებოდა ძმანო, მერე გამოდის ასე ვთქვა, სხვა წარჩინებულები, ასევე ეტლები, მერე გამოდის ვთქვა, საშვალო ფენა, სხვა ფენები, უბრალო ფენები, ცხენებით, მერე მოდიან მონები, მუშები, გლეხები, მრავალშვილიანი დედები, შვილები, რა სანახაობა იქნებოდა ძმანო და დანო. და 6-ითა მილიონითა, ანუ დაახლოებით 5 კილომეტრია გავიდნენ კონსტანტინოპოლში და 5 კილომეტრი იარა მეფემ და აი ამ საოცარმა დასმა ძმანოდათანო და 5 კილომეტრი რომ დაშორდნენ კონსტანტინოპოლს, აი იქ მოხდა შეხვედრა, მოიყვანეს იოანე უფროპირი და იყო რა თქმა უნდა ყველასო წერია ყოველთა ხილვაი უნდა მისი და სიბძისა მისისაო და რა შეხვედრა იქნებოდა და რომ ობრუნდებოდნენ კონსტანტინოპოლში და რა ზეიმი ჩიაცილეს იოანე უფროპირი წარმოიდგინეთ და შევიდნენ ეკლესიაში დაილოცეს და ნუ მერე ძმანოდათანო აკურთხეს იოანე უფროპირი სოფლიო პატრიარქად კონსტანტინოპოლის პატრიარქად ძმანოდათანო და აი ეს საოცარი სურათი მინდოდა რომ თქვენთვის წარმომეჩინა და თან ეს მე წევარ ამ დროს საწოლში და ვფიქრობ ამას მე ყველაფერი ეს გადმოვწერ ვიხსენებ ძმანოდათანო მე მინდა ახლა ერთი რამ თქვა ვინახარ შენ იოანე უფროპირო აი ფიქრო ვინახარ ვინ არის იოანე უფროპირო ხა რომ ესეთი რამ არ მე ახლა რაც მოყევი სოფლიო ისტორიაში თუნახავ ძალიან თქვენ მომიტანეთ და მანახეთ. სოფლიო ისტორიაში მომიტანეთ და მანახეთ. გინ ძველ, გინ შუა საუკუნეებში და გინ თანამედროვე. კაც რომელსაც ესე შეხვდა სამეფო კარი, იმპერატორი, ხალხი და მთელი სოფლიოს დედაქალაქად წოდებული კონსტანტინოპოლი, მთელი აი ეს ელიტა და უბრალო ხალხი და სულ ყველა რომ გამოვიდა. მანახეთ ესეთი შეხვედრა, მანუდა და არც ალექსანდრე მაკედონელს ჰქონია ესეთ შეხვედრა.
არც სხვა ვინმე თითხედართავარს და მეფეს ხონია ესეთ შეხვედრა ზმანა და და არც იმ საოცარ სპორტსმენებს ხონიათ ის ეს შეხვედრა პელე ერთი ჩაიყვანეს მართალია ბევრი შეხვდა ბევრი ხალხი შეხვდა მაგრამ ახლა ის რომ პრეზიდენტი იქ იყო აეროპორტში და პელეს ხვდებოდა ეგეთ რამე არ არსებობს ვერ ნახავ ეს არის საოცარი რამ რაც მე ხა მოგიყევი ესეთი შეხვედრა არ გაუკეთებიათ არავისათვის ამიტომ მე მინდა ამით ის აღვნიშნო რა დიდია იოანე ოქროპირი ძმანო და დანო რას სასწაული პიროვნება რა ცეცხლი დაანთ რომ მეოთხე საუკუნეში რომ აქეთ კონსტანტინოპოლი გადარია იქით ანტიოქიაში რა ამბავი იყო მე ხა აღარა გვაქვს დრო და ამ გააკეთა რომში ამ ამბებმა როცა მე იოანე ოქროპირი ბოროტად შურით გააძევეს ესე იგი პატრიარქობის ჩამოართვეს და გააძევეს ძმანო და დანო უსამართლო რა მოხდა რომში რა მხერა რეაქციები იყო რა ვინ არის ეს იოანე ოქროპირი რომ ეს სოფლიო აზანზარა და ცეცხლი დაანთო ძმანო და დანო და აღაშფოთა კაი გაგებით აღაფთოვანა მთელი საქრისტიანო იმდროინდელი სოფლიო ძმანო და დანო აი მე გონებით გადავდიოდი ისტორიაში ხომ არ გონიათ რომ იქვე მეოთხე საუკუნეში დამთავრდა ეს ყველაფერი არა 35 წლის თავზე აი დღეს ზუსტად არის ამ სასწაულის ხსენება თქვენიც იოანე ოქროპირი რო გარდაიცვალა საქართველოსი იქნა დასაფლავებული სოხუმთან მადლობა ღმერთს რომ მე მრევლით მოახერხე და მოვილოცე ეს ადგილი კომანი სოფელი კომანი სადაც დასაფლავებული იყო და ის აკრდამა დღესაც იქ არის იმ საოცარ ტაძარში კომაში ძმავე ოქროპირი 35 წლის თავზე 35-ზე იმპერატორი არკადის რომელმაც გააძევა ოქროპირი იმის შვილ თეოდოს დიდმა ცირემ თეოდოს ცირემ ჩამოვიდა და გამოაგზავნა ესე იგი დელეგაცია და გადაასვენეს ოქროპირი კონსტანტინოპოლში 35 წლის თავზე ისე დიდი ამბავი იყო ძმანდან ოქროპირის გამო და დაიჩოქა როცა აია სოფია შეასვენეს ყველა მეფე იმპერატორი დედოფალი მთელი ამალა ყველა მთელი ხალხი და პატიება თხოვს იოანე ოქროპირს და 35 წლის გარდაცვლილმა იოანე ოქროპირმა აწია ხელი დარმა და გადასახადა პატიება